Moscovi tfilis diversia bis khalshetsqobis braldebas uqanebs. Rusetis antiterroristulma komitetma gaortsela video masalas, rats aghbechtilia abkhazetshi aghmochenili iaragisa da sabzolo masalis atamde samalavi. Rusetis spetsamsakhurebi irtsmunebia rom mat sochis olimpiadaze teraktebis ganxortselebis gegma chashales. Moscovis ori braldeba pirveli detonatorebis sokhumshi turketis gavlit sakartvelodan shevide da meore chtilo kavkasiis emiri doku umarovi romelis teraktebis momzadebas utsavda koordinatsias kartul spetsamsakhurebtan mchidro kavshirshia. Rusetis antiteroristuli centri avrtselebs tsnobas, rom dakavebulia imirat Kavkazis sami khemdghonali, mat shoris ori abkhazi da erti rusetis mokhalake. Rusetis FSB-s tsarmomadgeneli pirdapir zdebs brals sakartvelos spetsamsakhurebs teroristuli jgupebis mkhardacherashi. Teroristii gegmodren 2012-2014 წლების მანძილზე აფხაზეთიდან ეშეიარება გადაეტანათ სოჩი და იქ მოეწყოთ ტერორისტული აქტები ოლიმპიური თამაშების წინ. 2011 წელს პლასტუნკაში კიდევ ერთი სამარხი იყო განადგურებული. 2012 თებერვალში კი დაკავებული იყო კურიერი, რომელსაც 300 დეტონატორი აღმოაჩნდა. როგორც დადგინდა, ეს იყო აფხაზეთში საქართველოსგან შეტანილი. რუსეთში გაგზავნაში უშუალოდ დაკავშირებული იყო საქართველოს სპეცსამსახურები და მათ მიერ კონტროლირებადი თურქეთში მოქმედი შეიარაღებული ძალები. Rusetis antiteroristuli centris informatsiit iaraghis samalavebis moqoba doku umaroma dagegma romelis kartul spetsamsakhurebtan mchidro kavshirshia. Sakartvelos sagareo sakmete saministro rusetis mier gavrtselebul informatsias absurdul suzadebs. Განსაკუთრებით აღმოშფოთებელი არის იმის ფონზე, რომ რეალურად ვინც ტერორისტულ აქტებს ჩადიან, ესენი რუსეთის სპეცსამსახურები, და თქვენ კარგად ისეთ რომ უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში 15-მდე ტერორისტული აქტის მცდელობა იყო საქართველოს ტერიტორიაზე. Rusetis braldeba sakartvelos parlamentshi pasukhoben umtsiresobis lideri atskhadebs rom rusuli spetsamsakhurebis mkhridan dausabutebeli dadanashaulebeba pirveli shemtkhova araris. Მიუკერძოებელი საერთაშორისო მონიტორინგის სისტემა კიდევ უფრო მეტად გააქტიურდეს მთელს რეგიონში, რომ რაიმე ტიპის პროვოკაციები მომავალში გამოირიცხოს. Თადარიგის ოფიცერი ივანე ზირაქიშვილი რუსული სპეცსამსახურების მოქმედებებს აფხაზეთში რელიგიური ნიშნით მიმდინარე დაპირისპირებას უკავშირებს. აფხაზეთში მიმდინარეობდა მოვლენები, ოდესაც იძაბებოდა რელიგიური ნიშნით ურთიერთობები და ამ ყველაფერს ხელს ადებდნენ და აბრალებდნენ იქ მოქმედ მუსულმანურ ჯამაათს. მიუმხილველების აზრით რუსულ-აფხაზური ოპერაცია საეჭვო დაემთხვა ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეების დღევანდელ ჩასვლას სოხუმში. Ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცუტავა ჩემთან ერთად არის სტუდიაში, მასთან რამდენიმე კითხვა მაქვს. გიორგი, რამდენად რეალური შეიძლება იყოს ეს ინფორმაცია მოულოდნელად აღმოჩენილი 10 სამალავი? აჩენს თუ არა ეს ეჭვებს? Რა თქმა უნდა, მიმომხილველებში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არის სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, რადგან მოგეხსენებთ 2008 წლის შემდეგ მთელი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონი არის მილიტარიზებული, იქ არის განლაგებული რუსეთის სამხედრო ბაზები მინიმუმ 3 წერტილში, რაც უკვე ნაჩენს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს, საიდან მოხდებოდა და როგორ მოხდებოდა საქართველოს ტერიტორიიდან ასეთი დიდძალი შეიარაღება. Სწორედ ეს არის ძირითადი კითხვა. Და რახან ასია, ესე იგი რაღაც ქმედებას უძღვის ამ ინფორმაციის გავრცელებას წინ, რა შეიძლება ველოდოთ მოსკოვიდან? Როგორც წესი და ეს წესი დაადგინა უკვე ბოლო რამდენიმე წელმა, რუსეთის სპეცსამსახურების მსგავსი განცხადებები ქმნის გარკვეულ ფონს შემდგომი მოქმედებებისთვის. თუ გავიხსენებთ რამდენიმე წლის წინანდელ განცხადებებს და მოქმედებებს, შეგახსენებთ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც დაიბომბა საქართველოს ტერიტორიები, გულისხმობთ თათუშეთს და შემდეგ გოდორის ხეობასაც. Მადლობა ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა საუბრობდა აფხაზეთში აღმოჩენილი იარაღის პოლიტიკურ სარჩულზე. Შეწყალებული პატიმარი, რომელმაც თავისუფლებაზე გამოსვლა ვერ მოასწრო და გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში გარდაიცვალა. 36 წლის მსჯავრდებული სამედიცინო დასკვნაში წერია, რომ სიმსივნე, რომელიც მას თავში აღმოაჩნდა, მკურნალობას ექვემდებარებოდა. ოჯახს ეჭვი აქვს, რომ სიმსივნე პატიმარს ცემის შემდეგ განუვითარდა. იმედა ადარსალია მოგვითხრობს მძიმე ავადმყოფი პატიმრის ისტორიას, რომელსაც ციხის საავადმყოფოში ხელი მოაწერინეს, რომ ის მკურნალობას არ საჭიროებდა. მომაწერინეს ხელიო, რომ არა არ გასაჭიროებდა, მოგვიწერე ხელი, რომ შენ თვითონ არ გინდა ოპერაციო. მარიამ სამადაშვილი ამბობს, რომ ოჯახი განმკურნებელი სენი დაავადებული პატიმარიშვილის მკურნალობას გერმანიაში აპირებდა. იმედი ჰქონდათ, რომ ძიმი ავადმყოფს ციხიდან დროზე ადრე გაათავისუფლებდნენ. ოპერაციისთვის მსჯავრდებულიც ემზადებოდა, თუმცა 36 წლის ლევან სამადაშვილმა მოულოდნელად ოპერაციაზე უარი თავადქვა. ოჯახმა მორგვიანებით შეიტყო, რომ პატიმარს ხელწერილი ციხის ექიმებმა დააწერინეს. Თქვენ ვინ გაგაგებინათ ეს ამბავიო? თქვენ ეს არ უნდა გაგეგოთ? აი ეს ვინ ითხოთ ეს? თვითონ უთხრეს ჩემ მეუღლეს იქ ციხის ადმინისტრაციაში.
Samadashvili imasat qvebian rom tsikhis administratsia mat mzime mdgomareobashi mqopi patimris rldanis 18 samkurnalud datsesebulebashi gadaqvana daumala. Amis shesaqeb ojakhis tsevreba mogvianebit sva patimrebisgan sheitqves. Saetot gznoba ara kunda kaliaskit gamoiqvanes da machvenebes shushebida. Ojakhis tsevrebis tvit patimars tsikheshi sameditsino gamoqleva chautares. Gamoqlevis shedegat Levan Samadashvilis tavshi simsimne aghmoachnda. Დასკვნაში ჩაწერეს, რომ ის მკურნალობას ექვემდებარებოდა, თუმცა ოჯახის წევრები ეჭობენ, რომ ლევან საპატიმროში სათანადოდ არ უმკურნალეს. Ამის საშუალება არც ოჯახის წევრებს მისცეს. Პირად საუბრებში სამადაშვილის ახლობლები იმასაც ეჭობენ, რომ სიმსივნე პატიმარს შესაძლოა ციხეში ფიზიკური ძალადობის შედეგად განუვითარდა. გაუმჯობესებული კი არა, არაფერი არ ყოფილა საერთოდ, არაფერი. აი ზედეთყობა კაცი. ვეუბნები, ლევან ნაცემი ხარ? არა. არა, არ ეტყობოდა ზედ. Levan Samadashvilis gardasvalebis dasvna sakhmtsipo samedicino ekspertiza ertqvirashi dadebs, ris shemdegats shesadzula daghopuli patimris ojakhis tsevrebma sakmeshi sakhalkho damtsveli charton. Ar aris gamurizkhuli Qalma Khelidzis uzqebis tanamshrulebis tsinaavdeg sisqlis samartlis sakmets aghizras. Tbilisuri ambebi meri jurnali romelis archevnebis tsin upasod rigdeba. Transportisa da kommunaluri gadasakhadebis zrda ajandatsvis shemtsirebuli byudzheti da uamravi socialura dautsveli adamiani am problemebis fonze meria sakutari tavis reklamashi milionlar sikhtis. Jurnali kerdzo kompaniebis mier gantavsebuli reklamis kharje daibejda rats tito kompanias daakhlobit 66000 lari daujda. Opozitsia atskhadebs rom Tbilisis meria kerdzo biznesis reketit aris dakavebuli. Tbilisis meriis mier gamotsemul magali poligrafiuli kharisqis jurnalshi reklama 15-ma kompaniam ganatavsa. Meriashi me9 arx tirajis shesakheb informatsia ar miatsodes. Tbilisis stambebshi aseti kharisqis jurnalis erti ekzemplaris dabechda sashualot 3 lari jdeba. Meriis mier gamoshobuli jurnali ki ukheshi datvit milionamde lari dajda. Meoreda, soroz ayam tankhis shesazlebeli iqo ჩვენ ყოველ შემთხვევისათვის დაახლოებით შემიძლია გითხრათ ციფრები 10000-ზე მეტი ადამიანი დაგვეზღვია. Შეგვეძლო რამდენიმე ათეულობით სახლი გადაგვერჩინა და ძალიან ბევრი ადამიანისთვის თავის სოციალური ძიმე სოციალური პირობა ასე ვთქვათ შეგვეცხობებინან. Ნებისმიერი კომპანიის მონაწილეობა ამ ჟურნალის დაფინანსებაში იქნებოდა იძულებით, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ფორმა გავრცელებული ამ ხელისუფლების, რომ ის დაურეკავს ნებისმიერ ბიზნესის წარმომადგენელს და ავალებს, რომ ესეთი რაღაცა უნდა გააკეთოს. Მერის მიერ დაბეჭდილი ჟურნალების შესახებ მოსახლეობას განსხვავებული მოსაზრება აქვს. Radgan tvatvale saqirot gamoitsate jurnali, albat mizan shetsavebi. Jobia mokhmades khalks. Tu tarmatebuli proyektebi ratomats ar sheileba ro daikhartos. Visori, Geoseli, Aversi, TBC da Sakartvelos bankebi. Es im kompaniebis arasruli chamonatvalia, romnema jurnal Tbilisur ambebshi reklama ganatavses. Kompaniebshi reklamashi gadakhdel tankhas arasakheleben. Gazet Rezonanshi dges gamokhoqnebuli statiis mekhedvit ki tito reklama 66000 lari dajda. Orosanatsodebuli studentebi prezidentis stipendiantebi aghmochnen. Mikhail Saakashvilma status shechereul studentebs tsodna dauzuna da orosnebad moixsenia. Sainitsiativa jgubshi, romelis ukve 2 tveze metia saprotesto aktsiebs saqobs archinebuli studentebits arian. Dgesma jurnalistebs nishnebis furtseli da isbaratebi tsarudgines, romozets prezidentis stipendia eritskhebat. Agi tsarchinebuli studenti var, faktis sakhizia, agi 91-dan askulamde აუს ყველა აბსოლუტურად სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის წევრები, რომლებიც პრეზიდენტმა ოროსნებად მოიხსენია, პრეზიდენტის სტიპენდიანტები აღმოჩნდნენ. ქვეყნის პირველი პირი იძახის, თურმე ჩვენ ვართ ოროსნები, როდესაც აი ფაქტი, სადაც მე პირადად ვიღებ სტიპენდიას, რომელიც ჩემი შრომის შედეგია. მიხელ სააკაშვილმა ოროსან სტუდენტებზე ბათუმში სტუდენტების წინაშე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. მას სტუდენტთა იმ ჯგუფს, რომელიც სწავლის გადასახადს აპროტესტებს, ოროსნები უწოდა. Dges orosnebi rotsa itkhoven ro qualafe dagufinanses isats nuras ukatsravat istavlet magra gakt shans ro dafinanset tu ar istavlet sartut ras istavlet tu ar is gadasaga mashin tsadi tskhonami gaaketit kho prezidentis am gamosvlas tsin uzgoda studentas sainitsiativo jgupis aktsiebi romelzas jgupis tsevrebi umagles sasavlebleshi stavlis magal gadasakhats aprotestebdnen meramdine tveebia uke am problemes vaqenda aranairi mati khridan konkret realuri nambijebi im problem problem arsebul problemis gadasadgmit arapireben ar chans wald nambijebs gamen da ar chans isits ro ramen nambijebs gadadgvas amimartulebs apireben საინიციატივო ჯგუფის წევრები დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან მიხელ სააკაშვილისთვის თავიანთი მოთხოვნების პირადად გასაცნობად მივიდნენ. თუმცა პრეზიდენტის მაგივრად სტუდენტებს პასუხი ადმინისტრაციის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გასცა.
სამწუხაროდ კონკრეტული პასუხი ვერ მიუღეთ და მხოლოდ სამავლოთ რაღაც როგორც შევიათ ხოლმე სახელმწიფო სტრუქტურებს რაღაც დაკვირდნენ რომ თურმე იქნება რა მაგრამ კონკრეტულად როდის იქნება ეს სამწუხაროდ მათგან არანაირი პასუხი არ მიუღია Studentii მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე აქციების შეწყვეტას არ აპირებენ. Ორშაბათს მათი ნაწილი პრეზიდენტთან შეხვედრის მოთხოვნით განცხადების შეტანას ისევ გეგმავს. Ჟურნალისტების ბოლო დროს გახშირებული შეურაცხყოფისა და ზეწოლის ფაქტების გამო 4 საინფორმაციო ცენტრი ქვეყნის პირველ პირს მიმართავს. Მედიის წარმომადგენლები მიხეილ სააკაშვილისგან ფაქტების გამოძიების პირად კონტროლზე აყვანას ითხოვენ. Რამდენიმე სააგენტოს ვებგვერდზე ერთდროულად გამოქვეყნებული ღია წერილი დღეს პრესაშიც დაიბეჭდა. Samartlebrivad, procuratorul sunt dahte, ne sa mazi reagiri, mă rog, ce-mi dau reagiri, va arteba. Am tot pactul brivind gomarobitan gaundin, e tot de tip, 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 e Reporterii ambobe rom prezidentii Saddam Taurobis Taurobis regiunebshi vizitebis proporciulat khshirdeba jurnalistebis dakavebis aparaturis tsartmebisa da ofisebshi shechris faktebi. Bolo shemtkhova Gorshi politsiis aghumizros mokhta. Shida Kartlis sainformatsio tsentrs gadageba prezidentis datsvis tsevrma ugzala. Sabatsitsikashvili Mikhail Saakashvilis pirat pasqvisgeblobaze saubrobs. Imis gamo rom mat artkvad rom es sistemuri khasiatis ar ari da kveda doneze ragatsa kveda chinovnikebis an ragats უსტატუსო მოხელეების განხდება ეს ყველაფერი, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ თვითონაც ჩაერთოს ამ სისტემის ამ პროცესში და თვითონაც აიღოს პასუხისგებლობა თითოეული ასეთი ქმედებაზე. Კიდევ ერთი ინციდენტი პრეზიდენტის ფოჩი ვიზიტს უკავშირდება. 3 მაისს მოსახლეობასთან შეხვედრის დროს პრეზიდენტის დაცვის წევრმა ჟურნალისტ იზა სალაყაიას აპარატურა წაართვეს. Მოგვიანებით დაუბრუნეს, თუმცა დაბრუნებულ ნივთებს შორის აღარ იყო ვიდეოკამერის მეხსიერების ბარათი. Mă uitam da, kitva se madamia, nu se kitva, umravia, da, mă ne șes, trom, pa, suze, ai zis, ex, džangonit, sau se adamia, nu orse, irada, nu da, narce ne bi, ca ca ce ar trebui. Jurnalistii Zviad Khoridze Pikrobson, Helis Prebats da opoziția, ca parlamentul arčevnebam de situații maximal urodgan samuhtavat, tamași sertian, șetahmebul principe bzomdașe džerdes, mačori sertertium tavlesi, jurnalistii bis halșeu hebloba unda ihos. Ეს არის სწორედაც უპირველეს ყოვლისა მართველი გუნდის ინტერესებში რომ მან მედიაზე ყველა დაშვებული თუ დაუშვებელი მექანიზმებით გამოიყენოს ზემოქმედების ბერკეტი პრეზიდენტის სახელზე გამოქვეყნებული ღია წერილის ავტორები კონკრეტულ დარღვევებსა და პროფესიული საქმიანობის დამაბრკოლებელ გარემოებებს ხვალ დიპლომატიურ კორპუსთან განიხილავენ თქვენ უყურებთ M9-9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. საქართველოში უძრავი ქონების მფლობელ უცხოელებსა და ინვესტორებს შესაძლოა ქვეყანაში მუდმივი ბინადრობის ნებართვა მიეცეთ. Ამისათვის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ფაქტიურად უმნიშვნელო თანხაა საჭირო. Კამან პროექტის მიხედვით მუდმივი ბინადრობის ნებართვა იმ უცხოელებზე გაიცემა, ვინც საქართველოში 100,000 ლარის ოდენობის უძრავ ქონებას ფლობს. პროექტის განხილვა პარლამენტის უახლოეს ხდომაზეა დაგეგმილი. Უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე საქართველოში ბინადრობის უფლების დაკანონების შესახებ ინიციატივას თბილისის მცხოვრებნი არაერთგვარ უნდა თაფასებენ. ჩვენგან ბევრია წასული, სადაც საზღვარგარეთ ისინი ჩამოვიდნენ. Იმათმა იცხო რომ ჯობია ვინემ უცხოელები. ბევრს აძლევენ მაგის უფლებას. ორ მაგი მოქალაქეობას და ასე შემდეგ ასე შემდეგ. თავისთავად ხალხი რომ შეუძლია. ჩადოს ინვესტიცია და იყოს მოქალაქე. Ხელისუფლების ინიციატივასთან დაკავშირებით საქართველოს საფრანგეთის სავაჭრო ინდუსტრიული პალატის პრეზიდენტი ანტუან ბარდონი აცხადებს, რომ კანონ პროექტში კონტროლის მექანიზმებიც უნდა იყოს გათვალისწინებული. ჩემი აზრით ძალიან ლიბერალური კანონი იქნება, მსგავსი კანონი სხვა ქვეყნებში არ არსებობს. Მინდა აღნიშნო, რომ ყველა უცხოელმა ვერ უნდა მიიღოს ამ გზით ბინადრობის უფლება, ჯერ უნდა გაირკვეს იმ კონკრეტული ადამიანის წარსული, ვინც უძრავ ქონებას იყიდის ან ინვესტიციას განახორციელებს. Მე ფრანგი ვარ და ვიცი, როგორი პრობლემები აქვს საფრანგეთს ემიგრაციასთან. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი და კანონ პროექტის ავტორი ზვიად კუკავა აცხადებს, რომ კანონის მიღების შემთხვევაში ქვეყანაში მეტი ინვესტიცია შემოვა. უმცირესობის წევრი დიმიტრი ლორთქიფანიძე კი ამბობს, რომ კანონი დემოგრაფიულ პრობლემებს შექმნის. Ჩვენ ვეუბნებით ნებისმიერ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც საქართველოში დააბანდებს 100,000 ლარის ინვესტიციას ან თუ მას აქვს უკვე მინიმუმ 100,000 ლარის უძრავი ქონება, ამ შემთხვევაში მას ეძლევა მუდმივი ბინადრობის უფლება საქართველოს შესაბამისი სტატუსით.
Aia s-a camuit, spune brevia, garco, saptreps, cuernis demografii, cineșe, imitam rom, idrimo sahle obistuis, araris garantire boli, urmagimu kalake obistatuse, rața cartolus, constituția și pizda piraris cazerile. Canon proiecti parlamentului cu inițiere bulia de misi ganhilua u ahlue sesia ze igegmeba. Canon proiecti zdamtki ce bișem tchovași, mutmiu bine drobis nebartu, asave uțho cuernis mokalaketa, ojahis eurebzet gaițema. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბარათაშვილის ქუჩაზე დარგული ხეების ტენდერში მონაწილე ორივე მხარის პასუხისგებლობას აყენებს. Არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებით შეუძლებელია სახელმწიფო თანხის არამიზნობრივად დახარჯვა მხოლოდ კერძო კომპანიას Green Service დაბრალდეს. საერთაშორისო გამჭვირვალო პირველ რიგში თბილისის გამწვანების სამსახურის საქმიანობის გამოძიებას ითხოვს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლებისათვის გაუგებარია მერის მხრიდან ტენდერში გამარჯვებული კომპანიის დადანაშაულება. მათი განცხადებით ამ შემთხვევაში სამართალდამცველები გამწვანების სამსახურის საქმიანობითაც უნდა დაინტერესდნენ. გარიგებას ორი მხარე აქვს ყოველთვის, ანუ ასეთ შემთხვევაში უნდა იქნეს გამოკვლეული თქვათ ორივე მხარის ტენდერის მონაწილე. Ხელშეკრულების მონაწილე ორივე მხარის საქმიანობას უნდა მიექცეს ყურადღება. მხოლოდ კომპანიის დანაშაული რა შეიძლება იყოს თუმცა თქვათ მეორე მხრიდან ვიღაც არ ყავდა თანამონაწილე. Არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, მერიას ტენდერშივე ჰქონდა მითითებული ხეების სასურველი ჯიში, რაოდენობა და საერთო ფასი. Green Service-მა კი ტენდერის ყველა პირობა შეასრულა და უკონკურენტოდ გაიმარჯვა. Green Service 2011 წლიდან თბილისის მერიასთან 29 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. მათი საერთო ღირებულება 7 მილიონ ლარს ცილდება. კომპანიის მფლობელი თბილისის მერიის ყოფილი მოადგილე და ძველი თბილისის ყოფილი გამგებელი ლაშა ფურცხვანიძეა. იქნებ ეს ტელევიზიები შეჭერდეს და ერთხელ ამისვა, რა იმიტომ რომ რამოდენიმე ჯერ ვეცი ამაზე უკვე კომენტარი და მე კომენტარი. აღარ მოგწენთ, ეხა გავრკვევა გელაპარაკები. Თბილისის მერმა Green Service-თან ხელშეკრულება გუშინ გააუქმა და დოკუმენტაცია სამართალდამცველებს გადასცა. მერია Green Service ზედმეტად დიდი მოგების გამო უჩივის. Ანალოგიურ ქმედებას მე პირდები ნებისმიერ კონტრაქტორს, ისევე როგორც ნებისმიერ ჩვენს თანამშრომელს. Ძალიან კაცრად იქნება დაჟილი ნებისმიერი ესეთი გამოვლინება. Მერის ბრალდებამდე გადაცემა კვირის რეპორტაჟში გამწვანების სამსახურის უფროსი ძვირადღირებული ხეების შეძენას შემდეგნაირად ამართლებდა. Ეს არის სამი ენერგი, რომელიც ერთმანეთშია შეზდილი. მე მესმის, რომ ეს არის ძვირი, თუმცა შესაბამისად მისი ხარისხი არის ძალიან მაღალი. ტენდერის დოკუმენტაცია მერიის ინფორმაციით სამართალდამცველებს უკვე გადაეცათ. Ბარათაშვილის ქუჩაზე დარგული კვიპაროსების მიუხედავად თბილისში ეკოლოგიური მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. თითქმის ყოველ დღე დედაქალაქში ასობით ხე იჭრება. მწვანე საფარის გარეშე უკვე საარბრუკენის ქუჩას დარჩა აღმაშენებლის გამზირზე ასლოვანი ჭადრები მოიჭრა. როგორც სპეციალისტები აცხადებენ, დედაქალაქში ცხოვრება ჯანმრთელობისთვის სახიფათო ხდება. Ხეების გარეშე თბილისში კიდევ ერთი უბანი დარჩა. საარბრუკენის მოედანზე გამწვანები საქალაქო სამსახურმა მრავალწლიანი ჭადრები მოჭრა. Mahsus ase nu e. Am așteptat ete. Ase cel de când am dat o gaiză. E cel mai bun mama bun dar bună. Am avut suna cel mai bun. Magazin. Tu cola pe da angli. Ce cu da angli nu se da uce bit mere. Soane safari ganat gurda corte bis mim de bare teritoriu este. Sunt cu riscul ci sex număr și sami scoada scoa sa hleu bis hem boicra. Are sam tor bo organizația usap tro sirci stam și domariana gabriaze de da calac și hleu bis masobriv ce hoas vandalism suzodeps. Ეს უბანი არის ჩაარნილი საშინელ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჯერ ვერ გადახარჯეს ბარათაშვილის ქუჩაზე, რომ მოიჭრეს, აბსოლუტურად ჯანსაღი საცხობი. ეხლა კიდე გუშინ აქჭრიდნენ ხეებს. კიკვიძის ბაღში 17 ასწლოვანი ხე შუშის პოლიციის შენობამ შეიწირა. თითქმის ყოველ დღე დედაქალაქში ხეები ყოველგვარი კონტროლის გარეშე იჭრება. მალე შესაძლოა თბილისი ეკოკატასტროფის წინაშე აღმოჩნდეს. თბილისში გამწვანების მასშტაბი არის ევროპულ სტანდარტებზე დაახლოებით 10-ჯერ ნაკლები. შესაბამისად გაზრდილია ბოლო წლების განმავლობაში 3-ჯერ კიბოზა სხვა სიმსური დაავადების მაჩვენებელი. ასობით მოჭრილი ხე დედაქალაქის მოსახლეობის ჯანმრთელობა სერიოზულ საფრთხეს უქმნის. მწვანე საფარის განადგურებას ავტომობილების სიმრავლეც ემატება. ეკოლოგიური ძალიან ნაკლებად ზრუნავს ჩვენი ფილოსოფია, ჯობია ყურადღება მიაქცენ იმიტომ ამ პარკში ხედავთ ცუდი მდგომარეობა. თუ აუცილებლობას არ წარმოადგენს და არაზიანებს თქვათ რაიმეს, ან ხელს არ უშლის, რომ ნამდვილად არ უნდა მოხდეს მათი გაჩენა. ECA International-ის ბოლო გამოკითხვებით თბილისი საცხოვრებლად ერთ-ერთი არასასურველი ქალაქია. მიზეზთა შორის ეკოლოგიური მდგომარეობაც სახელდება. ფონიჭალის უსინათლოთა დასახლებაში მხედველობა დაქვეითებულები უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ. ავარიული საცხოვრებელი კორპუსები, ანტისანიტარია და შიმშილი უსინათლოებსაც პირობებში არსებობა უკვე წლები აუწევთ. მათი უმრავლესობა სიღარიბის ზღვარს ქვემოთაა, თუმცა ძირითადი ნაწილი სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. სწორედ ამ მიზეზით უსინათლოები მოწყალებას ქუჩაში ითხოვენ.
Nela vepkhodze ojakhtan ertad tslebia ponchalis usinatsota dasakhlebashi tskhorobs. Ert otakhshi qoveltuyurat 200 larsi khdis da soltsertils korpusis khvam tskhorobleptan iqops. Ak uretskhav turtses, ak uretskhav tsarets, ak ubanao elementarulat qvela chentagani. Lelos Mskavsat Ponchalis amda sakhlebashi 160 ojakhi tskhorobs. Mati umravlesoba usinatloa. Შეწყალებას თხოვობ. ვაგზალზე ვზივარ, მეტრო სამოსასვლელთან მანდა ვზივარ. საღამოთობით გავდივარ ხოლმე მან. Ბოლო წლებში სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფ ოჯახებს სოციალური დახმარებაც მოეხსნათ. დღეისათვის 160 ოჯახიდან შემწეობას მხოლოდ 20-25 ოჯახი იღებს. საარსებო საშუალების გაუქმების მიზეზს ფონჭალის უსინათლოთა კავშირში ვერ გვიხსნიან. Mizez swingetul, șenjere, moren sahci televizor snahaven, moren sahci computer, vira sa mahacena, mered, mitumez counterpart, ramden mez lisin mokca, kamat su pebeli od haslarii, ani așuca usne slips. Asor muzat hutme da damiens. Asor muzat hutme da damiens. De isitski, saidanu, muxne sa mizez cu domnul. Radga la halga zridavar, se care bizvari, omeca, zali, e bogat, e bulikulik, da? Abitom bitres rob shegidliat fizikuri shroba da tkveri tavi tkve sheinaqot. Usinatsulta satskhorobeli korpusebi avariul mdgomareobashi ar. Rogorc adgilobrivebi amboben merias mravaljer mimartes dasakhmareblat, tuntsa dghemde araperi gaketebula. Korpusis saqteni kedlebi dabzarulia, shenobis sadzirkveli ki tsqalshia. Საარჩევნოების დაზუსტების კომისია შესაძლოა კახი კახიშვილმა დატოვოს. მიზეზი საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტია. კახიშვილი ფიქრობს, რომ ევროკავშირის მოქალაქეებისთვის საარჩევნო უფლების მინიჭება კომისიის მუშაობას გაართულებს და მოქალაქეთა რეგისტრაციას უკონტროლოს გახდის. Sarcevno si e bis da zost e bis komisii smușau bis da srulebam de ortveze nagle birceba. Otmud da hutia ta simona cemiu ca gada moc me bulia tum sa komisias a hali ta vsa tehi gaucunda. Sa constituție od slulebe bis proiect iz damt kice bisem tuevași, sa cartoloși daba de buli euro ca vșiris mokala ke bis mona ceme bis gada moc me bat smouțevs. Momdevno kenčiska sa constituție slulebe pe na kaușe da gigmilia. Cem de sam șabat, a se iko da gigmil tavi da nu e, și sa bamisa sore da amdresi kne Orivezie sau bari, ca un proiect și calco eutaris sau bari, ima zero esaris. Monațile o barce un nepși, da, mi se mi se Comisiei Evri Kahi Kahishvili Pikropsrom, Eurokavshiris Mokalakhebistvis saarchevno uplebebis minichebit, Mokalakheta registratsiis procesi ukontrolo gakhteba. Aset chemtkhovashi Kahishvili komisiis datovebas apirebs. Წარმოიდგინეთ ახლა რომ ამ საკონსტიტუციო ცვლილებების შედეგად შეიძლება საჯარო რეესტრმა გადმოაგზავნოს ამ კომისიაში 100.000-იანი ან 200.000-იანი სია ასეთი ტიპის მოქალაქეებისთვის, ვისაც მიენიჭა ამ კონსტიტუციური ცვლილების შედეგად აქტიური საარჩევნო უფლება და წარმოუდგენლად მიმაჩნია რომ ამ კომისიამ შეძლოს Amis, გადამოწმება და დაზუსტება. Kahishvilisgan განსხვავებით სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძე დარწმუნებულია რომ საკონსტიტუციო ცვლილებები ჯგუფის მუშაობას არ გაართულებს. Წმინდა რაოდენობრივი თვალსაზრისით ბევრი არავინ იქნება დასამატებელი ამ ურჩეულთა 100 სიაზე. Აქედან გამომდინარე გარკვეული მცირედი მოცულობით ალბათ სამუშაო კომისიას გაიზრდება. Magram vertsert chemtkhovashi es ver ikneba imdeni romeli chven an ritmidan amogvagdebs an vadebidan amogvagdebs da an kvatkmevinebs imas ro daushat ver shevdzelit am kategoriis amurchevlobis damateba 21 katsianma komisiam romelis prezidentis brzanebit cheikna saarchevno siebis dazusteba 1 ivlisamde unda uzrunelqos Cartul ოცნების მოწვევით საქართველოში ლიბერალური ინტერნაციონალის 17 კაციანი დელეგაცია იმყოფება. Პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა დელეგაციის წევრებს საქართველოში არსებული ვითარება და ქართული ოცნების გეგმები გააცნეს. Დელეგაციაში შედიან პარლამენტარები და პოლიტიკოსები ევროპის წამყვანი ქვეყნებიდან. Დელეგაციის წევრები საქართველოს ხელისუფლების მიერ საარჩევნო კოდექსში, ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობაზე საუბრობენ. Კოალიციის გარდა დღეს ლიბერალური ინტერნაციონალის დელეგაცია ხელისუფლების წარმომადგენლებსაც შეხვდა. Ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ისინი თამიან ქვეყნებში ჩაიტანენ ობიექტურ ინფორმაციას დღევანდელი საქართველოს პოლიტიკურ მდგომარეობის შესახებ რაც ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას გაგვიწევს ჩვენი დახმარება ობიექტურობა მხოლოდ და არა უბრალოდ ხარდაჭერა It is certainly not in the საქართველოს ხელისუფლებამ საარჩევნო კოდექსში არ გაითვალისწინა ვენეციის კომისიისა და ევროპის საბჭოს დასკვნები. ეს კი სერიოზული შეშფოთების საფუძველია, რადგან რეალურად არათანაბარი საარჩევნო გარემო ჩამოყალიბდა. ხელისუფლება უნდა ეცადოს შექმნას სისტემა, რომელიც სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს.
ძალიან სასიამოვნო არის ჩვენთვის ის, რომ ლიბერალები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები საქართველოსში მიმდინარე პროცესებში და დიდი მეც გამოვთქვამთ, რომ ისინი დააკვირდებიან ასევე საარჩევნო პროცესებს. Მოწმეების მოსმენის გარეშე დასრულდა გორში ქართულის მასწავლებლის იაბჟალავა სასამართლო პროცესი. Პედაგოგის მოთხოვნა სამსახურში აღდგენის თაობაზე მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. Მასწავლებელი გათავისუფლების პოლიტიკურ ქვეტექსტზე საუბრობს. Იურისტები ამბობენ, რომ არც სასამართლომდე და არც პროცესის მიმდინარეობისას მასწავლებლის დათხოვნის კონკრეტული მიზეზი არ დასახელებულა. Goris raionulma sasamartlom ar daakmaqopila pedagog Iabzhalava sarcheli samsakhurshi aghdgenis taobaze. Gulis tkivilits ambobs aluda ketelauri tses. 22-tsliani stajis mkhone kartulianisa da literaturis sertifitsirebuli pedagogis skolis direktorma samsakhuridan ise gaatavisupla rom mizezi ar dausakhelebia. Pedagogi amtkitseps rom gaatavisuplebis sababi misi opozitsioneri meuglia, romelis tavisupali demokratebis tsevria. Sanam arsebobs tundats erti samartlebrivi gza, samartlebrivi resurs. Maximalurat გამოვიყენებ ყველაფერს. Კონსტიტუციური საფრთხოების დეპარტამენტს გადაწყვეტილი აქვს ჩემი ან ჩემი ოჯახის რო ჩემი შვილების ერთ-ერთი ჩემი ოჯახის რომელიმე წევრის დაკავება. Სასამართლოში პედაგოგის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. Მოსარჩელი მხარე ამბობს, რომ სასამართლომ გადაწყვეტილება მოწმეების მოსმენის გარეშე გამოიტანა. Სამართლებრივი საფუძველი რეალურად უნდა ყოფილიყო ან არაკვალიფიციურობა, ან დისციპლინარული გადაცნობა. Მოპასუხე მხარის მიერ არ იქნა დასახელებული მიზეზი, რატო მოხდა ქაბატონ იაბჟალავას განთავისუფლება სამსახურიდან. Pedagogis gatavisuplebis mizezebze ar saubroben Goris me9 sajaro skolashi, sadats direktortan shekhvedra ushedegot utsadet. Mizezi sasamartloze iqo da chveni profesoria. Sasamartloze direktori ar aris gasulia kombinatsis khulshi arian telis skolebis is raga chekreba da ver getqi danarchas ora. Da magaze ganxilo განიხილა სასამართლომ და ჩვენ არანაირი ის არ. Გორის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების საკითხზე ამ დროისთვის უკვე 20-მდე პედაგოგმა მიმართა. Არც ერთი საქმე არ იქნა, ასე ვთქვათ, პედაგოგების სასარგებლოდ გადაწყვეტილი იმ პედაგოგების მიმართ, რომლებიც საუბრობენ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე. Გადაწყვეტილება მოსარჩელი მხარეს ორი კვირის ვადაში უნდა ჩაბარდეს, რის შემდეგაც პედაგოგის საქმე სააპელაციო სასამართლოში გადაინაცვლებს. Indonezia-ში ჩამოვარდნილი თვითმფრინავის კატასტროფის მიზეზი შეიძლება ადამიანური ფაქტორი იყოს. Რუსია ავია ექსპერტების ვარაუდით პილოტებმა დაშვების დროს შეცდომა დაუშვეს. Კატასტროფის ადგილამდე მაშულებს რამდენიმე მეტრი დარჩა, თუმცა რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ადგილზე მისვლა და ცხედრების გადმოსვენება ვერ ხერხდება. Ტრაგედიის დროს სუპერჯეტში 50 ადამიანი იმყოფებოდა. Rusuli superjetis tehnicur gaumartaobas kompania Sukhoi da avia ekspertebi gamoritskhaven. Katastrofis savaraudo mizezatki pilotebis ukheshi shetsdoma sakhelbeba. Rusi aviatorebis ganskhadebet superjetis pilotema daba simagleze frenis motkhonebi daargvies da ptiani reliefis zonashi titprinavi 1800 metr simagleze daba daushves. Ekspertebi kompanis imidzze alaparakdren. Трагическое событие является очень серьезным. Ეს ტრაგიკული მოვლენა უეჭველია მნიშვნელოვან დარტყმას მიაყენებს ქვეყნის საავიაციო ინდუსტრიას. Თანაც ეს ყველაზე ამბიციური პროექტი იყო და ამ კატასტროფით უდიდესი ზიანი მიადგა. Ეს სერიოზულად შელახავს კომპანიის პრესტიჟს. Uamindobis gamo samzebro samushaoebi Indonezis mtebshi sheberkhebit mimdinareobs. Mashulebs dges samkhedroobis sheuertsnen, tumsa tragediis adgilze mislo sheuzlebelia. Შევეჩადე ტრაგედიის ზუსტ ადგილას მიახლოვება, მაგრამ უამინდობის გამო იძულებულები გავხდით ვერ ტრენი სამჯერ უკან მოგვებრუნებინა. Რამდენიმე ცხედარს მივაგენით, თუმცა ჯერჯერობით ცოცხლებს ვერ მივაკვლიეთ. სამშობლო სამუშაოები დილიდან განახლდება. Superjet-ის ბორტზე ეკიპაჟის 8 წევრი და 42 მგზავრი იმყოფებოდა. თვითმფრინავი ერთ-ერთ პირველ საჩვენებელ რეისს ასრულებდა. Კატასტროფასთან დაკავშირებით რუსეთის გენპროკურატურამ სისხლის სამართლის საქმე აღწერა. Damasco-ში ტერაქტების შედეგად დაღუპულთა რიცხვი 60-მდე გაიზარდა. Დაჭრილია 372 ადამიანი. Ორი ძლიერი აფეთქება სირიის დედაქალაქში დღეს დილით მოხდა. დაზვერვის სამართლოს შენობასთან ორი დანაღმული ავტომობილი დილით იმ დროს აფეთქდა, როდესაც ხალხი სამსახურში მიდიოდა. Ამ ფაქტმა მსხვერპლის რიცხვის გაზრდა განაპირობა ტერაქტებზე პასუხისგებლობა არავის აუღია ხელისუფლება და ოპოზიცია მომხდარში ერთმანეთს ადანაშაულებს.
რუსეთსა და ბელორუსში ხალხი დიქტატურისა და ჩაგვრის პირობებში ცხოვრობს. Ეს განცხადება გერმანიის კანცლერმა ბუნდესტაგში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. Ანგელა მერკელის ეს სიტყვები გუშინ ალექსანდრე ლუკაშენკოს პარლამენტში ყოველდღიური სიტყვით გამოსვლას დაემთხვა ბელორუსის პრეზიდენტმა. Დასავლეთის ქვეყნები გააფრთხილა, რომ სანქციების მიუხედავად მინსკი დათმობაზე წასვლას არ აპირებს. Უკრაინამ კი მერკელის მკაცრი შეფასება საავადმყოფოდ იულია ტიმოშენკოს პოლიტიკური დევნის გამო დაიმსახურა. Დღეს ჩვენ გერმანიასა და ევროკავშირში მშვიდობასა და თავისუფლებაში ვცხოვრობთ. Სამწუხაროდ ეს არ არის რეალობა მთელ ევროპაში. Უკრაინასა და ბელორუსიაში ხალხი ჯერ კიდევ დიქტატურისა და ჩაგვრის პირობებშია. Ჩვენ არასდროს უნდა დაგვავიწყდეს მემკვიდრეობა, რასაც ევროკავშირსა და ტრანსატლანტიკურ ორგანიზაციაში 67 წელია ვუფრთხილდებით. Ეს არის მშვიდობა, თავისუფლება, დემოკრატია, ადამიანის უფლებები და კანონის უზენაესობა. Barack Obama sexualuri umțiresobebis khortinebas mkhars ucher samshes khepshe ertebuli shtadebis prezidentma telekompania ABC Sethershi isaobra Obamas ganchadebas respublikalta prezidentobis kandidati Mitt Romney are tankhmeba. Gelapis bolo gamokitsvis mikhedit amerikalta 50% sexualuri umțiresobebis khortinebis momkhria 48% ki tsina agmdegi. Gay and lesbian Amerikal umțiresobebs tanabari uplebebi unda khondet. Gay-ების ქორწინების საკითხთან დაკავშირებით მე თავს ვიკავებდი, რადგან ფიქრობდი, რომ სამოქალაქო კავშირები საკმარისი იქნებოდა. Სენსიტიურად მივიჩნევდი ამ ფაქტს. Რამდენიმე წლის განმავლობაში ამ თემას განვიხილავდი მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან. Იმ დასკვნამდე მივედი, რომ gay წყვილებს ქორწინების უფლება უნდა ჰქონდეთ. My view is that marriage itself ქორწინება მამაკაცსა და ქალს შორის ურთიერთობაა. Ამ საკითხთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრიც არსებობს. ეს თემა ძალიან სენსიტიურია, მაგრამ მე ჩემს პოზიციაზე ვრჩები და ეს მრავალჯერ მითქვამს. 24 საათიანი მასშტაბური გაფიცვა დიდ ბრიტანეთში საჯარო სექტორის 400,000-მდე თანამშრომელი მთავრობის ეკონომიკურ რეფორმებს აპროტესტებს, რომელიც პენსიებისა და ხელფასების შემცირებას და საპენსიო ასაკის 68 წლამდე გაზრდას ითვალისწინებს. აქციის მონაწილეები მთელი დღის მანძილზე ლონდონში საპროტესტო მსვლელობებს აწყობენ. აქციას პოლიციელები შეუერთდნენ. Londonis kuchebshi politsielebi dges sazogadoebrivi tsesrigis natslat sakutari uplebebis dasatsavad gamovidnen. Politsiis 20000-de tanamshromeli mosalodnel shemtsireba sapensio asakis gazrdasa da khelpasis daklebas aprotestebs. Ხელისუფლება სამსახურიდან 16000-მდე პოლიციელის გაშვებას გეგმავს, რაც კრიმინალისა და უწესრიგობის გაზრდას განაპირობებს. Ეს გადაწყვეტილება კი თავის მხრივ ჩვენი თანამშრომლების დემორალიზაციას იწვევს. პოლიციელებს არ უნდათ საზოგადოება მათი ნდობა დაკარგოს. Დიდ ბრიტანეთში კანონი პოლიციელებს სამუშაო დღეებში გაფიცვას უკრძალავს. Ამიტომაც დღევანდელ აქციაში მხოლოდ ისინი მონაწილეობენ, ვინც ისვენებს. Პოლიციელების აქციის პარალელურად ლონდონში პროფკავშირების ორგანიზებით საჯარო სექტორის 400,000-მდე თანამშრომელი საპროტესტო მსვლელობას აწყობს. Სამწუხაროდ ეკონომიკური და სოციალური რეფორმების განხორციელება საჯარო სექტორში დასაქმებულების ხარჯზე ხდება. Მთავრობა ჩვენ საპენსიო ფონდს ბიუჯეტის დეფიციტის შესავსებად იყენებს. Ხელისუფლების წარმომადგენელთა მტკიცებით საპენსიო რეფორმა ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად აუცილებელია. Ამ არგუმენტით მთავრობა საკითხის გადახედვას არ გეგმავს. Დათმობას არც პროფკავშირები აპირებენ. Ისინი აქციებს ივლისში ოლიმპიური თამაშების დაწყებისთანავე განაახლებენ. Აღმაშენებლის 111 ნომერში საცხოვრებელი სახლი დანგრევის პირასაა. Შენობა, რომელიც 19 საუკუნის ბოლოს აშენდა 1963 წლის შემდეგ არ გამაგრებულა. განსაკუთრებით დიდი ზიანი სახლს ბოლო მიწისძვრის დროს მიადგა. სადარბაზოს ერთ-ერთი კუთხე შუაზე გაიყო, ჭერი კი ჩამოინგრა. რომელი ფული მეყოფა, ახლა მე რა უნდა გავაკეთო რემონტი. Peritashulebis sakhli tslebia aset mdgomareobashia, tumsa bolomitsistrom vitareba sakrzomblat gaartula. Cheridan batkashi chamoiqara, kedlebi ki gadaiqara. Mitsistrom satskhorobeli sakhlis svabinebits daaziana. Sadarbazoshi romelis 19 saukunis bolos sakhlis ashenebisas moixata gachinda bzarebi da chamoingra cheri. Arachulebri unikaluri namushevrebi romelis erkhlas pertsaruli shidiede sarmodges qovel და წლიურად უკან და უკან მიდის და საერთოდ სახლი არის გასამაგრებელი. ძალიან ცუდ დღეშია. Ადგილობრივ თათქმეთ, სახლი 1963 წლის შემდეგ აღარ გარემონტებულა. Მიუხედავად იმისა, რომ მათ ქალაქის განვითარების ფონდს არაერთხელ მიმართეს. Რეკავთ ინტენსიურად ქალაქის განვითარების ფონდი. Არაფერი ისინი გვეუბნებიან იქ დარეკეთ, გამგებებაში, გამგებება იძახეს, მე რა შუაში ვარ, დარეკეთ იქ და ასე როგორც რუსულად იტყვიან ხოლმე, რა ფუტბოლი მოიქრა. Იმის გასარკვევად, თუ როდის იგეგმება სახლის რესტავრაცია, ჩვენ თბილისის განვითარების ფონდს დავუკავშირდით.
Ara, așa ce ar ce uitare via reabilitația mand. Ce-n gwechebă, raz gwechebă, da ești gava gătăs. Pilisis Hamkaris Ustabash, Alekoilis Ashulis Tmet Armashenablis, Astertmachim de Bare, istoriul Shanoba Sastra Prestorația Sagiloeps, Cinarm de Chantrova și Sacro Rebel Sahlita Ingreva. Es Shenobe, tu Arikena, istoriul Kalaki, Arikeneba. Am Shenobis Nair Shenobe, Skidot, Daukargaut, Asetebi, Aritidze, Chamusatul, Mașini, istoriul Zbilis, Arguekeneba. Tazienebuli Sahlis Mtschovrebel, Maria Sadzmi Martes, Magram Tapire Biscarda Vera Perimires. Meria m-am temeze sa ubari artmet hreartani surua. Tbilisis Zuelu Banșim de bare meceți restaurația ce au dar deba. Sam șau bi sau rodot oz de uxi mai si șem de gdai treba. Rogor și ei sluba meceti si el sahi gigme bătoarat Tbilisis Hua culturul lui Zaglebis restaurația n-a hecioni reportaj. Tbilisi botanicul Bahtam de bare meceți restaurații stați că bișe sahep snobas, ertertertii Azerbaidjanului web guerdi afțelebs. Vestiazis informații, uahlos momoval și specialiste maunda miro, gadați cotileba, pasadis capitalului restaurației șesahep, dat cu amia ganț hadebași. Mecetis director Matahmas Gasanoma, es informația da guidastura. Tahmas Gasanovi ambobs rom restaurații șemde cahtgeba mecetis istoriul arhitecturului ieri. Metaloplasmas scarpanjrebi, hispanjrebi, ceițuleba, restaurația gaugătteba minarețat. Samușaobis dasruleba, celis bolos tuis igegmeba. Midgoma unde ai fost isetive, logorț, creștianul eglesis. Culturul memcudrobis dațuis eronul isagentos, directoris cadmartabit, mecetis reconstrucția, abanutubris restaurații sparkleb și gagetteba. Tbilisi mtlianat, aram holt martmaidebluri, azrebis ganahleba, mimdinarobs, aramet somhuri, musulmanuri, arheologiuri, îmi s-a tăiat Tbilisi, razghirebulia, tavisi, uzuelesi, mraual, eronebit, multiculturulobit, armocenul ricos, adecvatura. Botanicuri Bahis Kuchazem de bare meceti atas roas tertmetzel sașenda, atas roas otmuzda tutmetzlam de șenuba samgerga partoda, ori atas tormeticilis otsmartski, culturul memcudreobis ceglis statusimienicia. Caucasul Sahsi, dres poetic, Adam Targmnelis, Givișah, Nazarișem, Mokmedevitis, Aramoga, Imartagonis, Zebaze, poetic, Sahab, Gadarabuli, documentul, filmis, prezentația, Shedgarișem, Degadat, Sahal, cu artiste, Mașah, Nazaris, Mir, Targmnelis, Lexebit, Aikitres. Somehi poetis Adam Erlis, literaturul Sahamu, dres proiect Caucasiuri, Calendris, Parglub și Gaimarta. Caucasiul Sahsi, Shekrebilis, Azogadobis, organizator, Matres, Mraval, Peruaninda, originalul Rihonis, Zebamuatsvas. Caucasul Masahul Magamosa, Givișah Nazaris, Mir Targnili, Aracioul Ebrivi, Didi, Somehi Poetis, Sevakis Poezia, da, Givi Albat, Mazdeci la Parakevsta, Ramodelime, Lexat Saikis Haus. Sahamum Tseral Mada Publicist Manaira Gelașul Magasna, Șemdek Givișah Nazaris, Șemek Medebișe Sahib Katarebul, documenturi Pilmi Ucvenes, Romelic regisor Maghiorgi Alavidzen, proiect Caucasiul Sahlis Megobris Parglub și Kadaiho. Honis Dieba, somhuri inteligenția, te schoada schosat, istomas, armă, matgenil, biestrebotne. Mă bărușarui să obrăb mișie măcmete baze. Isaris xidi cartul somxur urtier tu bășii. Și un trezubrăut abnicișnat a vixenem timas rătma nu pe găgeta. Și un isal ciot gizma sabatiu sigeli dați doeps. Givișah Nazari latinuri satus damas megobaria. Masaiet navașeva dareb diradgan plops xvelainas. Ramazet Tbilisi să obrăben. Tbilisi dabadebulma Dedit Kartvelma poetma pirvalat literaturuli namushavari 18 წლის ასაკში დაბეჭდა. Man somekhi mtserlisa da filosofosis Mikhail Nalmandinis ori leksi targna kartulat. Mas shemdeg rogorc tviton ambobs agar gacherebula. Emsakhurebi am chem or ers magram es samsakhuri kholod ori ritsvit arasodes ar shemoiparglebai. Givișah Nazar somhuri poeziis araerti nimushi ak natargni. Poetma erti strofi mechri arxistvisat daigitkha. Ახალგაზრდები ხართ და სატრფიალური ლირიკიდან გეტყვით. ქუთიდან თვალი მოუკარი თეთრეულ ქარში გაფერილს. ხალათი გამოვარჩიე სამკერდით ოქროთ ნაფერით. მონადირისგან თავდახსნილ ხოხობს ვამსგავსი აფრენილს. ჩემად ვინატრე პატრონი, ეს იყო სხვა არაფერი. Când urmărim metrii, așteptăm să ajungem la tia la zăsul tânărtet. Mă îl xalam de gemfitoabit n-a xapt.